წავიდა სახლიდან ღამის 12 საათზე, მისფერი აღარ ჩანს. ყველაზე უპატიოსნესი, რაც კი შეიძლება ადამიანი კაცი იყოს ამ ქვეყანაზე, უპატიოსნესი, ჯიანჭველ არ მოუკრია ამ ქვეყანაზე. ასე გადაეცით ეტაზე. არაფერი, ციხეზე მუშო. ერთ რაღაცას ხელი არავინ შეახოცოს. ბრალდება წაუყენეს წამების, ეგ არის სრულიად სისულელე, გაუპატიურების და პატიმრის წამების, როგორც ამჟამად ბრალდება ჯერო ბოლომდე წაყენებული არა აქვს და არ არის ჩაწერილი, რომ ეს უკვე ბრალდებული არის, მაგრამ ასე ოფიციალური მხარე არ არის ესა, უკვე დამოწმებული რომ ეს ბრალდება ეს ბეჭედ დარტყმული და ამიტომ იმედი გვაქვს 12 საათამდე გვაძლევენ იმედს რომ იქნებ გამოუშვათ და რაღაც ისინი არის ფირებიო, მე დარწმუნებული ვარ თუკი ეს დამონტაჟებული ფირი არ არის, ჩემი ქმარი ამაში არანაირად რო არ მონაწილეობდა.